Angebita, dat alovita ftisata, dres, am udzveles sapatriarko tazarshi, sheikriba, metormete saeklesio kreba. Ganvlo ormozdahut madrem, rat ftiu ganisvena, Matma utmindesobam, utmindesma da unet aresma srulia sakarshelos katolikos patriarchma David Mechutem, romelit sinut goda chuen sakarshelos eklesias khutit lis ganmavlobashi, romel mat daizno didi shroma da didi gvatli, rata სათანადოს სიმაღლეზე ყოფილიყოს ჩვენი უძველესი სამოციქულო ეკლესია. 40 დღის განმავლობაში ქართველმა მორწმუნეებმა იგლოვა მისი გარდაცვალება, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს ეკლესიას როგორც მუდამ აქვს მრავალი საკითხი, მრავალი პრობლემა, რომელიც უნდა იყოს გადაწყვეტილი მომავალში. Amitom შეიკრიბა მეთორმეტე საეკლესიო კრება, რათა აირჩიოს მამაც მთავარი საქართველოს უძველესი ეკლესიისა. სიტყვა ეძლევა მის ყოვლადუსამღვდელოერთობას ალავერდელ ეპისკოპოს გრიგოლს. მეთორმეტე საეკლესიო კრებას მოახსენებ, რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ასარჩევ კანდიდატად ვასახელებ მის მაღალ ყოვლადუსამღვდელოებას ხომ აფხაზეთის მიტროპოლიტს კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრეს ილიას. როგორც მოისმინეთ უწმინდესმა სინოდმა წამოაყენა ჩემი კანდიდატურა საპატრიარქო ტახტზე ასარჩევად და მე მოგმართავ ყველა დელეგატს, თქვენ ნუ მოგერიდებათ, უკეთ უკავთ თქვენ სხვა კანდიდატი, თქვენ შეგიძლიათ გადაშალოთ ის სახელი, რომელიც წერია იქ და დააწეროთ სხვა. თქვენ ამაში არ ხართ შეზღუდული. სამანდატო კომისიას ხოლს რომ ჩაატარონ ფარული კენჭის ფრა. დაითვალა დელეგატებისაგან მიცემული ხმები და აღმოჩნდა, მოსაყდრე ილია ერთხმად არის არჩეული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად. ხმების დამცველი კომისიის თავმჯდომარე არქიმანდრიტი იოანე, წევრები არქიმანდრიტი პავლინი, დეკანოზი ივანე ჩკადია. Debo da zmebo, sakvarelo sakartvelo i sam sto, etegnebuli mat i kumzinesi, sama vedro sapatio movaleota, romelis dres, ti am brindat azrit are tves, sama kisra magal magmerta, metal pripri sartveli khalki spirase. Ახლო ჩვენ ფესამ საკათკონ ხალად და სვეტიცხოველს ქრისტეს ერანგი რომ ჩაიყუტა თავის გულში სამარადისო. მიწის სრვები, ხალგიდობა, სიაღვრები და ყველა ამ ულევ ქარტებსა და ორონტრიალში ერთად იყვნენ, ასო ხდებოდნენ ერთმანეთს ქართველი ხალხი. Христос Юлий, на себе за стихварность.